მოგესალმებით მეგობრებო, მე დღეს მოვედი თქვენთან საჯარო გაშლით რა ენერგიები შემოვა ჩემს ცხოვრებაში ახალ მთვარესთან ერთად. თქვენს წინაშე ამოცემული ორი ვარიანტი, პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, სურვილის შემთხვევაში შეგიძლიათ აირჩიოთ თქვენი სასურველი ვარიანტი და მე კი დავიწყებ პირველი ვარიანტის განხილვას. ვინაიდან მეგობრებო, გაშლა არის საჯარო, აქვე დავკონკრეტდები და ვიტყვი იმისათვის, რომ გაიგოთ გაშლა, რომელსაც აირჩევთ, არის თქვენი თუ არა, პირველი არკანი აღნიშნავს ადამიანის ამჟამინდელ მდგომარეობას და თუ კი პირველი არკანის განხილვის დროს, თუ კი არკანის ენერგიები თქვენს ამჟამინდელ მდგომარეობას შეესაბამება, ესე იგი გაშლა არის თქვენი. და უარყოფითი პასუხის შემთხვევაში გაშლა თქვენზე არ არის და შესაბამისად არც შემდეგი ტენდენციები არ რეზონირდება. ასეთ შემთხვევაში შეგიძლიათ რომ არ მოусმინოთ. მე გადავალ პირველი არკანის განხილვაზე და გვეტყვის ამჟამინდელი ენერგიები ადამიანის. ამჟამად ადამიანი იმყოფება ძალიან სტაბილურად. ადამიანის ცხოვრებაში ყველაფერი ხდება თავის დროზე. ადამიანი რომ იტყვიან იმყოფება სრული კომფორტის ზონაში. ფულიც მისთვის არ არის უცხო თემა. საკუთარი სტატუსიც გააჩნია, იცის რა როგორ რანაირად. დახემებული ადამიანი არაფერზე არ არის. ადამიანი ამის ფიქრშია მხოლოდ რა გააკეთოს ისეთი, რომ უფრო მეტად გაიხალისოს და გაირთოს თავი. შემდეგი არკანი გვეტყვის იმას, რაზე იქნება ადამიანი ორიენტირებული. და თასების შვიდიანი. თასების შვიდიანი ეს არის ილუზიების ილუზორული არკანი მეგობრებო. თასების შვიდიანში ხდება რეალობასა და ილუზიების შერწყმა, მათი გაერთიანება. ეს არის ოცნების, ფანტაზიების სამყარო, რომელშიც არ არსებობს ზღვარი. ეს არკანი ადამიანს ეუბნება იმას, რომ ადამიანი გადავარდა ილუზიებში და მეც ფიქრობს იმაზე, ვიდრე უნდა იფიქროს. ამ არკანს აქვს ასევე არჩევნის მრავალფეროვნება. ადამიანი არის ძალიან არეული და უჭირს გააკეთოს არჩევანი თუ რაზე ორიენტირდეს უფრო მეტად და რა აირჩიოს იმისთვის, რომ გაერთოს უკეთესად. ეს გავს იმ მდგომარეობას, იმ სიტუაციას, როდესაც ადამიანი შევიდა ოთახში, სადაც მილიონობით სხვადასხვა ძვირფასეულობაა და ვერ გაუკეთებია არჩევანი, მაგრამ ეუბნებიან, რომ მხოლოდ ერთი აირჩიე, მაგრამ ადამიანი დგას ასე გაშტერებულ მდგომარეობაში და ვერ აკეთებს არჩევანს. დაბნეულია ადამიანი, გაურკვევლობაშია, მის ირგვლივ არის ძალიან ბევრი სხვადასხვა ცდუნება და ადამიანი არის ფანტაზიებში, ილუზიებში და ოცნებებში. მესამე არკანი კი გვეტყვის იმას, მეგობრებო, თუ როგორ განვითარდება მოვლენები. კვერთხების ხუთიანი ეს არის ბრძოლის მბრძანებელი არკანი მეგობრებო.
ეს არის შინაგანი განვითარების, შინაგანი კომპლექსების არკანი. ამ არკანში ხდება საპირისპირო აზრების დაჯახება, გარკვეული ფიქსაცია ხდება მოკლედ. ჩქარა მიღებული გადაწყვეტილების არკანია. ადამიანს მოუწევს საკუთარი შეხედულების გადაფასება, მსოფლმხედველობის გადაფასება. ადამიანს მოუწევს ბრძოლა, რომ დაამტკიცოს საკუთარი პოზიციები. მოუწევს ადამიანს, რომ დაიცვას საკუთარი იდეები და ასევე ადამიანს მოუწევს, რომ იპოვოს თანამოაზრეები, რომლებიც მას გვერდში დგომას გამოუცხადებენ, მას გვერდში დაუდგებიან. ასევე ადამიანს მოუწევს საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოვლინება, საკუთარი პოზიციის დასამტკიცებლად. ეს იყო პირველი ვარიანტის მოკლე მიმოხილვა და ახლა გადავიდეთ მეგობრებო მეორე ვარიანტის მიმოხილვაზე. რა თქმა უნდა, პირველი არკანი გვეტყვის იმას, ამჟამინდელ მდგომარეობას ადამიანისას თუ რა ენერგიებში ამყოფება ადამიანი, რომ მივხვდეთ არის თუ არა გაშლა ჩვენზე. მონეტების მეფე ეს არის ძალიან ძლიერი შემოქმედებითი არკანი. ძალიან ძლიერი შემოქმედებითი გაძალა გააჩნია ამ არკანს. ამ არკანზე ამბობენ, რასაც ეს არკანი ეხება, ყველაფერი გამოსდისო. ეს ადამიანი გამოირჩევა თავისი ოსტატობით, თავისი ცოდნით, თავისი პრაქტიკულობით. ძალიან ძლიერი ადამიანები მისმენენ მეორე ვარიანტის წარმომადგენლები, მინდა აღვნიშნო. ამ ადამიანებს გააჩნიათ ძალიან ძლიერი პასუხისმგებლობა. კარგად გამოსდით სხვებისთვის რჩევის მიცემა, ძალიან გამჭრიახი გონების პატრონები არიან, კომპეტენტურები და დაჯილდოვებულნი არიან ლიდერული თვისებებით. ძალიან ბრძენი ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ სხვებისთვის რჩევის მიცემა. მეორე არკანი გვეტყვის იმას, რაზე მოუწევს ადამიანს ორიენტირება, არის გაკეთება მოუწევს. ხმლების ტუზი მეგობრებო, ეს არის ის, რომ ადამიანს ძალიან მალე მოუწევს სწრაფი გადაწყვეტილების მიღება. ადამიანს მოუწევს რაღაცის მოკვეთა, რაღაცის გაშვება საკუთარი ცხოვრებიდან, რაღაცა სიტუაციის გაშვება, რაღაცა სიტუაციების გაშვება, შეიძლება ის იყოს ვიღაცა ადამიანის მოკვეთა საკუთარი ცხოვრებიდან, ამაზე ადამიანმა ბევრი არ უნდა იფიქროს და სწრაფად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ხმლები ადამიანს სთხოვს, რომ სიღრმისეულად გაერკვეს ყველაფერში და ძალიან სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილება და დაელოდება სხვას, დაელოდება სხვებისგან დახმარებას და დაელოდები ასევე სხვებისაგან რაღაცა მოვლენების შეცვლას. შენ თვითონ იმოქმედე, სწრაფად გააკეთე გადაწყვეტილება, შენ თვითონ გააკეთე შენი გასაკეთებელი საქმე. და ბოლო არკანი გვეტყვის იმას, როგორ განვითარდება ტენდენციები, თასების 6-იანი. პირველ რიგში ეს არის სიამოვნების მბრძანებელი, ძალიან დადებითი არკანია, შინაგანი ცენტრის პოვნის არკანია. ეს არის საქმის სასიკეთოდ შემოტრიალების, წყნარი სიტუაციების დადებითად დალაგების არკანი. ადამიანი აღმოჩნდება ჰარმონიაში, სიტუაციები ადამიანის ცხოვრებაში გაუმჯობესდება, რაღაცები გაკარგდება მეგობრებო, პრობლემები გამოსწორდება. ეს არკანი აქცენტირებული არის ასევე წარსულზე. შესაბამისად, ადამიანის ცხოვრებაში იქნება წარსულთან დაკავშირებული ემოციები, მაგალითად ნოსტალგიები, რომანტიკული თემები მეგობრებო. ასევე ადამიანის ცხოვრებაში გამოჩნდებიან წარსულიდან ადამიანები, ყოფილი მეგობრები, შეიძლება იყოს ყოფილი საყვარელი პარტნიორი მეგობრებო. ასევე ადამიანის ცხოვრებაში გამოჩნდებიან ადამიანები წინა ცხოვრებიდან და მოუწევთ ასეთ ადამიანებთან შეხვედრა ადამიანს ან ადამიანებს.
და აქვე ამ არკანს ერთ-ერთი ძალიან კარგი ახსნა აქვს. ამ არკანის ქვეშ